დღეს მე იღბლიანი ბორბალის დახმარებით უნდა შევუკვეთო საჭმელი. კარგი, ზედმეტი საუბარი გვერდზე, დავიწყეთ. ჩემი ბედის დედაც, აი რას ველოდებოდი გეღვერწევი. კარგი, წავედი შევუკვეთე. 20 წუთიანი ლოდინის შემდეგ მომივიდა ჩემი პრიზი. აა, რა მიხარია. მოკლედ, ეს გასაოცარი პიცა შევუკვეთე დელიქეითიდან. ამის სახელი არის შავი ბეკონის პიცა, არის 33 სანტიმეტრი, მეტი არაფერი არ ვიცი. მთლიანი მუღამი ამ პუნქტის ის არის, რომ რანდომულად უნდა ავირჩიო საკმაოდ უცნაური აითემი. სიტყვაზე ამის ფასი არის 24 ლარი და 50 თეთრი, ბევრი არის თუ არა, ჩემი აზრით არა. სიმართლე რომ გითხრათ, ვიზუალურად უცნაურად გამოიყურება და დიდად დაგემოვნების სურვილი არ მაქვს. მაგრამ ოკეი, კარგი, დავიწყეთ. იმის და მიუხედავად რომ ვიზუალურად საკმაოდ უცნაურად გამოიყურება, გემრიელია. გამართლა. საკმაოდ კარგი ტომატის სოუსი, ხორცი, ცომი და მოკლედ საკაიფოა. მით უმეტეს 33 სანტიმეტრიანი არის და ნუ ფაქტი არის რომ სულ იქნება. პლუს ფასი ჩემი აზრით საკმაოდ ადეკვატური არის. 24 ლარი და 50 თეთრი, აი ასეთ პიცაში რატომაც არა. ვაუ, რა კაი მუსიკებია. AI სიმღერას რატო გავს, ა? საბოლოოდ რისი თქმა შემეძლია? გემო საკაიფო აქვს, ფასი ასე თუ ისე ჩემი აზრით ადეკვატური არის, ვიზუალი უცნაური, თუმცა რატომაც არა. მეორეჯერ ვიყიდიდი თუ არა, რა თქმა უნდა კი. AI. AI..